მოგესალმებით და დიდი მადლობა მოსვლისთვის. Ეს პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ამიერიდან ყოველ პარასკევს საღამოს 7 საათზე წიგნის სახლი გამოსში იმართება შეხვედრების სერია სახელწოდებით გენდერული განსხვავებები და თანასწორობა. Პირველ რიგში მინდა, რომ კონტექსტში ჩავსვა ეს ჩვენი შეხვედრები და მოგიყვეთ წინა შეხვედრის შესახებ. Ეს იგი 22 ოქტომბერს ისევ აქვს ჰქონდა შეხვედრა დისკუსია თემაზე ფემიციდი საქართველოში. Ეს შეხვედრა რეალურად გაიმართა იმიტომ, რომ ალბათ ყველამ იცით, რამდენიმე კვირის წინ ილიას უნივერსიტეტში მოხდა ძალიან ცუდი ფაქტი. ლექტორი ქალი მოკლა ოფმა ქმარმა და მას შემდეგ, თუმცა იქამდეც რეალურად მუდმივად გვესმის ქალებზე ძალადობის და თან უკიდურესი ძალადობის მკვლელობის ძალიან ბევრ ფაქტზე. ამ მოვლენებმა რეალურად ძალიან იმოქმედა ყველაზე. ილიას უნივერსიტეტშიც შოკირებული დარჩა ძალიან ბევრი ადამიანი და ეს წინა შეხვედრა იყო რეალურად რეაქცია და სურვილი, რომ რაღაც გაგვეკეთებინა. ამ შეხვედრაზე რეალურად გავარჩით ის მიზეზები და გადაჭრის გზები, რომელიც ქალებზე ძალადობას ეხება. მიზეზები, რატომ ძალადობენ ქალებზე და რა შეიძლება ვქნათ ჩვენ ქართულმა საზოგადოებამ ამის შესახებ. ამ შეხვედრის შემდეგ გამოჩნდა, რომ ძალიან დიდი ინტერესი იყო და თან მეორეს მხრივ ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტს აქვს მზაობა, რომ ამ თემაზე მიმუშავე ხალხს და დაინტერესებულ ხალხს დაუთმოს ეს სივრცე პარასკევობით. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ უკვე შეხვედრების სერია დაგვეგეგმა და არაერთი შეხვედრა, რომელშიც უბრალოდ რამდენიმე ადამიანი მიიღებდა მონაწილეობას. ამიტომ დღევანდელი შეხვედრა რეალურად არის პირველი. არ ყავს მომხსენებელი, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა, რომ დღეს ვისაუბროთ თქვენთან ერთად იმ თემებზე და საკითხებზე, რომელიც თქვენთვის იქნებოდა საინტერესო. ვისაუბროთ, იქნებ უფრო მეტი იდეა ჩამოყაროთ, დავამატოთ წინა შეხვედრას, რა შეიძლება გაკეთდეს საერთოდ და შემდეგ ვიფიქროთ იმ შესაძლებელ გადაჭრის გზებიდან, რა შეიძლება გაკეთდეს აქ ილიას უნივერსიტეტში და კონკრეტულად ამ შეხვედრების დროს. იმისთვის, რომ შევძლოთ დამატება, მე მინდა, რომ პირველი 5-10 წუთი თქვენი ყურადღება მე მივიპყრო და მოკლე მიმოხილვა გავაკეთო წინა შეხვედრის. ესე იგი, როგორც გითხარით, ვისაუბრებთ მიზეზებზე, წინა შეხვედრაზე და ვისაუბრებთ გამოსავალზე. მეც ახლა პირველ რიგში მიზეზებს, იმ დღეს დასახელებულ მიზეზებს და ამ შემთხვევაში პრობლემებს, რომელსაც ვაწყდებით ამ თემატიკასთან დაკავშირებით, ამას გეტყვით. ესე იგი, პირველ რიგში იყო კანონი და მისი გამოყენება და სხვა რეალობაში. როგორც ითქვა, კანონები არსებობს. რეალურად კანონის დონეზე ქალი და კაცი არის თანასწორი. უბრალოდ რეალობაში ხშირად ეს კანონები ან არ არის დაცული, ან უბრალოდ არ ვიყენებთ. მაგალითად, ერთ-ერთი მაგალითი იყო ქონების გაყოფა, თქვათ, გაშორების შემდეგ. ანუ საქორწინო კონტრაქტის არარსებობა ჩვენ კულტურაში. ეს ერთი. ან მეორე, როდესაც მშობლები როგორც წესი ბიჭს უტოვებენ თავიანთ ქონებას და არა გოგოს, ესეც ჩვენ კულტურული რეალურად რეალობაა და არა კანონის. შემდეგი იყო ძალადობის ნორმალიზაცია. ანუ ქალბატონმა ჯანა ჯავახიშვილმა, რომელიც არის ფსიქოლოგი, თქვა, რომ რეალურად ჩვენ დღევანდელ რეალობაში ძალადობა ნორმალიზებულია.
ერთ-ერთი მიზეზი არიან პოლიტიკოსები, რომლებიც რეალურად ყოველდღიურ ჩვენ ცხოვრებაში ვუყურებთ, როგორ ებრძვიან ერთმანეთს და როგორი დანაწევრებულია ჩვენი პოლიტიკური რეალობა და ძალადობრივი. Ასევე პოლიციელები, რომლებიც რეალურად არ იცავენ, ან ვერ იცავენ ქალებს ასეთი შემთხვევების გან და ასევე არსებობს მაგალითები, როდესაც ვიცით, რომ თვითონ პოლიციელის ან სამართალდამცავის ოჯახში ხდება ესეთი შემთხვევები და შესაბამისად ეს უარყოფით განსაზღვრავს, რომ ის ვინც ჩვენ უნდა დაგვიცვას, ისვე აღატარებს იმ სწორ ღირებულებებს, რომელიც ჩვენთვის მისაღებია. Და ამასთან ერთად აღინიშნა, რომ ადამიანის უფლებათა დამცველი ადამიანები აკეთებდნენ ძალიან უხეშ და უარყოფით კომენტარებს. Ძალიან ბევრმა აღნიშნა, რომ რეალურად იმ დღეს მომხდარ ტრაგედიაზე მეტად კიდევ უფრო შემაშფოთებელი და უსუსურობის განცდის გამომწვევი იყო იმ ხალხის კომენტარების მოსმენა, რომლებიც რეალურად არიან აზრის შემქმნელები ჩვენ საზოგადოებაში და ზოგიერთი მათგანი საერთოდ ადამიანის უფლებების დამცველებად მუშაობენ, ასე ვთქვათ. Ასევე დასახლდა ფსიქიკური ასპექტები ერთ-ერთ მიზეზად. Მაგალითი იყო სოციალური ფსიქოლოგიიდან, რომ სადაც კვლევები გვიჩვენებს, რომ ესე იგი განვითარებულ ქვეყნებშიც კი, ხოთო არ ვწები განვითარებულ ქვეყნებში იყო რეალურად ის კვლევები, ანუ კონკრეტულად საქართველოზე არ იყო, მაგრამ ეს საინტერესო ინფორმაციას გვაძლევს. კვლევა გვაჩვენებს, რომ რეალურად დეპრესიის მაჩვენებელი იზრდება და დეპრესიით დაავადებული ადამიანები შორის ქალები არიან უფრო მეტნი, სამჯერ უფრო მეტი ვიდრე კაცები. Თუმცა ამასთან ერთად კვლევა გვაჩვენებს, რომ თვით მკვლელობა კაცებში უფრო ხშირია. Ზოგადად სამჯერ უფრო მეტი კაცი ასრულებს სიცოცხლეს თვით მკვლელობით და არის ქვეყნები, სადაც შეიძლება 9-ჯერ უფრო მეტი იყოს. Და ეს არსებობს ესეთი თეორია, რომ რეალურად ეს განპირობებულია იმით, რომ ერთი კაცებმა არ იციან საკუთარი ემოციების მართვა ამოცნობა და შემდეგ დახმარებას არ ეთხოვენ, იმიტომ რომ ეს არზის კაცის მოდელში, ანუ ის არ უნდა ეთხოვდეს დახმარებას. Ძალიან ბევრი ვისაუბრეთ კულტურულ პარადიგმებზე, რომ მიზეზი ამ ყველაფრის ძალადობის ქალებზე არის პატრიარქალური საზოგადოება და შესაბამისი სტიგმები და ისინი სტერეოტიპები, ასევე საბჭოთა კულტურა. Ძალიან საინტერესო იყო სხვადასხვა მომხსენებლის ხედვა ამის შესახებ და ასევე საინტერესო იყო, რომ აქვე დაფიქსირდა განსხვავებული აზრი, რომელიც ამბობს, რომ რეალურად პრობლემა იმაში კი არ არის, რომ ჩვენ გვაქვს პატრიარქალური საზოგადოება, არამედ იმაში, რომ დღესდღეობით ამ პატრიარქალურმა კულტურამ და საბჭოთა კულტურამ სახე იცვალა და სახე იცვალა და შესაბამისად გაძლიერდა ძველბიჭური ქუჩის ინსტიტუტი, სადაც ქალს საერთოდ ადგილი არ აქვს. Თორემ პატრიარქალურ იმაში, რა ქვია, კულტურაში რეალურად ქალს არ კლავენ. Მას შეიძლება აქვს უფრო პატარა როლი, უფრო დაბლა დგას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მასზე ძალადობა არ არის საჭირო. Ზუსტად ამ რეალობის შეცვლის გამო არის, რომ დღეს ესეთ შედეგებს ვიღებთ.
Amis, moi aussi, je Amis, carta, visaubret, urmax, standard, epse, concret, ula, timazerum, reaurat, adamianebi, itzahiano, christiano, biarian, tam christiano, bisquerdit, isini, tala do basiraneben. Da es ori ramidia, es maintain, srulum. In the Gobashimodis, Tumza, Actiarum is Arsebos, Italian Ber Individi. As a way, Meorio Magistandarti, Heba sexual stereotypes, Rodesat, Chani Cultura, Katstros, Rom Kurzinabam de Condest, Birigamot Dileva, the Kals Birikit, Romikos Unziko. No good spot on my own Zarkerina Yamasna, Aris Imit Amrom, Katz Shinia Concurrences, the real road trains has a Gatoeba, Aris Zalado Privy, Magram Massachinia Concurrences. The Amit Amsteba, a more magist and artist, Chamukalibeba. As a way, it comes with the blurred men as a real religious or commentary, Ertigo is from Titan Martmati de Bluri Staulebis Kagebaris problema, and it quarrel Shirat Aresmit, real rat Rasizahis. Da მეორე იყო რომ ძალიან ხშირად ასევე ვისმენთ თვითონ რელიგიის წარმომადგენლებისგან ქალის ან დამამცირებელ ან სტიგმატურ მეს გამოსვლებს კომენტარებს. Ასევე ვისაუბრეთ იმ პრობლემებზე რომელიც კიდევ უფრო ხელს უწყობს იმასრო ჩვენ საზოგადოებაში ხალხზე ძალადობა ესეთი გახშირებულია. Პირველი არის ის, რომ რეალურად ჩვენ საზოგადოებმა არ იცის რა არის თანასწორობა. Ანუ რას ნიშნავს რეალურად ეს ტერმინი. Ასევე ვისაუბრეთ იმაზე, რომ და ამას ძალიან ბევრი ფიქრობს, რომ რეალურად საქართველოში არის ხალის კულტი. Amis მაგალითი არის თამარ მეფე, ის სიტყვები, რომელსაც ხმარობთ ხშირად და მუდმივად დედის ხატს აძლიერებს, როგორც არის დედამიწა, დედაენა და ძალიან ბევრი ფიქრობს, რომ რეალურად ქალი სულაც არ არის ჩვენ კულტურაში დაჩაგრული. Და ზუსტად აქ ისმევა კითხვა, ეს ქალის კულტი რეალურად არის თუ არა. Ერთ-ერთმა სტუდენტმა გამოთქვა მოსაზრება, რომ ჩვენთან არის ქალთა ემანსიპაციის ყალბი მოდელი და რომ დღესდღეობით რეალურად ხვდებით ქალებს, რომლებიც პირად და საჯარო სივრცეში სხვადასხვა სახეს ატარებენ. საჯაროში არიან მართლაც ემანსიპირებული, მაგრამ პირად ცხოვრებაში ისინი ყოველთვის არიან სუბმისირებულები. Შემდეგ ასევე ვისაუბრეთ იმაზე, თუ ვინ არის მსხვერპლი და რამდენად მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში კონკრეტულად იმის გადაწყვეტა, რომ ვის ვეძახით მსხვერპლს. Რადგან იყო ქალი რომ მსხვერპლია, ამაზე ყველა თანხმდება, თუმცა მერე მოდის მეორე ასპექტი, როდესაც უკვე შეიძლება კაცის მსხვერპლია, მსხვერპლია კულტურის, ნორმების და ყველა რეალურად აქ რაზეც ვილაპარაკეთ ამ ყველაფრის, მაგრამ კითხვა ისმის, რამდენად სწორია, რომ ამ სიტუაციაში, როდესაც ჩვენ გვინდა ვებრძოლოთ ძალადობას, მოძალადესაც მსხვერპლი ვუწოდოთ. Да, было საკითხი, რომელზეც ასევე ვისაუბრეთ, ეს იყო ილიას უნივერსიტეტის ღია სივრცე. Უნდა დარჩეს ღია სივრცედ, თუ საჭიროა, რომ გაძლიერდეს, ასე ვთქვათ, დაცვა და ძალიან ბევრმა აღნიშნა, რომ რეალურად მეტალოდეტექტორები ამ პრობლემას არ გადაჭრის, ის იყო იმ დღის შეხვედრის
საბოლოოდ აზრი, რაც შეიძლება და გამოვეტანა, და რომ პრობლემა სულ სხვა დონეზე არის, და რომ ეს მეტალოდეტექტორები მხოლოდ ჩაკეტავს ღია სივრცეს, რომელიც დღესდღეობით არის ელიას სახელმწიფო უნივერსიტეტში. Შესაბამისად, გადაჭრის გზებზეც ვისაუბრეთ იმ დღეს. Ითქვა, რომ კანონის დონეზე საჭიროა ახალი კანონები, რომელიც კიდევ უფრო ეფექტურად დაიცავს ქალს და გენდერულ თანასწორობაზე იქნება მიმართული, და ასევე, რომ აუცილებელი არის სამოქმედო გეგმა, ასე ვთქვათ, როგორ მოხდეს ამ კანონების რეალობაში განხორციელება და გამოყენება. Და რომ აუცილებელია სახელმწიფოს მიერ იყოს აი ეს დაფინანსებული და უზრუნველყოფილი. Ასევე ითქვა, რომ ყველაზე სწრაფი და ეფექტური გზა ამ პრობლემის გადაჭრის შეიძლება იყოს მაგალითი და აზრის დაფიქსირება. Კონკრეტულად აზრის opinion maker-ებისგან, აზრის ჩამომყალიბებელ ადამიანებისგან, თუმცა უნდა ვთქვა, რომ მე პირადად მიმაჩნია, რომ ნებისმიერი ადამიანის გამოთქმული აზრი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ერთია, რომ ჩვენ ცნობილ ადამიანებს და რაღაცნაირად პატივს ვცემთ და მათ აზრსაც პატივს ვცემთ, იმის ნახვა, რომ ჩვეულებრივი ადამიანები, ასე ვთქვათ, ასევე ჩვენ აზრს იზიარებენ, ან პირიქით ჩვენგან განსხვავებით ფიქრობენ, მე ვფიქრობ, რომ ესეც მნიშვნელოვანია. თუმცა, რა თქმა უნდა, პოლიტიკოსების და ცნობილი ადამიანების მიერ ნათქვამი სწორი მესიჯები ძალიან მნიშვნელოვანია, და არასწორი მესიჯების გასწორება ძალიან მნიშვნელოვანია, რომ არასწორი კომენტარები არ იყოს ყურადღების მიღმა დარჩენილი. Ასევე ძალიან ბევრი ლაპარაკეს პოლიციის გადამზადებაზე, რომ საჭიროა პოლიციის სასიტივაცია ამ თემაზე უნდა იცოდნენ, როგორ მოიქცნენ და, რაც მთავარია, უნდა იცოდნენ რისკის შეფასება. Იმიტომ რომ ზუსტად იმიტომ რომ ჩვენთან ძალადობა არის ნორმალიზებული, ძალიან ხშირად პოლიციელი შეიძლება ესეთ შემთხვევებში თვლიდეს, რომ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება. უბრალოდ ოჯახში არის კონფლიქტი და ამიტომ ამაში არ ჩაერევა. Და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ბევრმა ადამიანმა აღნიშნა. Ასევე ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე ისაუბრეს, და რომ საჭიროა ერთის მხრივ, რომ მამაკაცებს ვასწავლოთ მათი ემოციების იდენტიფიკაცია, და მეორეს მხრივ გავაძლიეროთ თვითონ ფსიქიკური ინსტიტუტი. Შემდეგ ძალიან ხშირად განათლების სისტემაზე, განათლებაზე ძალიან ბევრი ითქვა, და ამავე დროს დაისვა კითხვა, არის თუ არა მხოლოდ განათლება საკმარისი. განათლებაზე რაც ითქვა, იყო ის, რომ საჭიროა, რომ სკოლებში, სადაც სტიგმა და სტერეოტიპები ძალიან სერიოზულად მუშაობს, იქ მოხდეს ჩარევა. იდეა იყო, რომ თვითონ მასწავლებლებთან დაიწყოს ტრენინგები, საუბრები და დისკუსიები იმისთვის, რომ ის სტერეოტიპები, რომელსაც თვითონ აძლიერებენ, დააფიქსირონ და მიხვდნენ. ანუ სტერეოტიპები როგორიც არის, რომ ბიჭი ადამ მაინც ისწავლის, ანუ უი გოგო ჭკვიანია, კაცის ჭკუა აქვს და ამ ტიპის ისინი. და ამის გარდა ასევე იყო იდეა, რომ ქართულის მასწავლებლებს ავუხსნათ, თუ შეიძლება ასე ვთქვათ, როგორ შეიძლება იმ ლიტერატურაში, რომელსაც სკოლაში ასწავლიან ბავშვებს, ქალი დაანახონ სწორად. Ანუ ამაზე თეონა ბექიშვილმა ისაუბრა, იმაზე, რომ რეალურად ასევე სასწავლო პროცესში არის აუცილებელი, რომ დაემატოს ისეთი ნაწარმოებები, სადაც ქალების როლი
ჯული არა უბრალოდ ეს რომ ვთქვა ძლიერი ხალი ჩანს ძლიერი ხალის სახე არის ძლიერი და ღირსეულის და ასევე იქ სადაც არის ის მომენტები მასშტაბებლებმა გვერდით არ გაწიონ და ხელიდან არ გაუშვან ძალიან ბევრმა თქვა რომ ისინი თვლიან რომ დისკუსიები არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ამ პრობლემის გადასაჭრელად რომ ამ ტიპის დისკუსიები ძალიან საჭიროა უფრო დიდ აუდიტორიაშიც კი და მეც ადამიანთან ამის გარდა იყო ასევე საუბარი კლევებზე რომ კონკრეტულად გენდერული კლევები საკმაოდ ჩაკეტილ სივრცეში ხდება და მათზე საუბარი და მისი გატანა არამხოლოდ საზოგადოებაში არამედ თვითონ აკადემიურ სივრცეშიც კი სირთულეს წარმოადგენს. ეს იყო სულ რაზეც წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ და მე დღეს მინდა რომ პირველ რიგში თქვენ ჟის დამატებაც გინდათ გადაჭრის გზებზე რომ ვისაუბროთ, ანუ კიდევ რა შეიძლება გაკეთდეს, ან რისი ანუ ამ იდეები და რისი დახვეწვა შეიძლება უფრო კონკრეტული რომ გავხადოთ. ან თუ გინდათ თუ კონკრეტული რამე მიზეზიც გახსენდებათ, შეგიძლიათ ამასაც გააკეთოთ კომენტარი. აუცილებელია საზოგადოების დამოკიდებულების ცვლილება აი ქალებზე ძალადობასთან დაკავშირებით, მაგალითად მეზობლები. როდესაც მეზობელთან არის ხმაური, ქალს ცემს ხმარი. ამ შემთხვევაში არავინ არაფერს რეაგირებას არ ახდენს. გამოიძახოს უდას პოლიცია, სამართალდამცავ-ორგანოებს მიმართოს და როდესაც რაიმე ისეთი შედეგი მოსდევს სამძალადობას და პოლიცია გამოიკითხავს მეზობლებში გესმოდა თუ არა ხმაური, რაიმე საეჭვო ხმარ შეგინიშნავთ. ამ შემთხვევაში უკვე მეზობლები ტელევიზორს უყურებდით. ასეთი ფაქტი მომხდარა და ფიქრობ რომ ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა საზოგადოების დამოკიდებულება ქალების მიმართ რომ ძალადობა ოჯახში რა ერთი სიტყვით ამასთან დაკავშირებით უნდა შეიცვალოს დამოკიდებულება და ასევე პოლიციის გადამზადებაზეც იყო საუბარი თუნდაც ჩვენ ლექტორი როცა მოკლეს რამოდენმე თვით ადრე შეტანილი ჰქონდა ამგას ქალს განცხადება რომ რეალური საფრთხე მოდიოდა მისი ყოფილი ქმრისგან და პოლიციას არავითარი ზომები არ მიუღია ამ საფრთხის აღსაკვეთად. მისცეს გონი გაფრთხილება, არა და როდესაც სიცოცხლე მოქრება ადამიანს, მის სიცოცხლე საფრთხე მოქრება, აუცილებელია სამართალდამცავ ორგანოებმა მოახდინონ რეაგირება და პატიმონ ან რა ვიცი რაიმე სასჯელი მოახდინონ. ეს ორი პრობლემა ჩემს აზრით მნიშვნელოვანი პოლიციის გადამზადება და საზოგადოების დამოკიდებულების ცვლილება რომ გულგრილად არ უნდა მიუდგნენ სხვის პრობლემებს და უნდა გაიზიარონ და დაეხმარონ რაღაცნაირად მათ მადლობა მე მინდა დავუმატებო თემას მე პირადად მქონდა დაახლოებით ერთი თვის წინ ასეთი შემთხვევა, ჩემი მეზობლები ჩხუბობდნენ, ასე ვთქვათ, ქმარიცებდა ცოლს და ორი მცირეწლოვანი ბავშვი უყურებდა ამ სცენას. მე როგორც კი გავიგე, მაშინვე გამოვიძახე პოლიცია. თუმცა პოლიცია მოვიდა 55 წუთის შემდეგ და პირველი მოვიდნენ ჩემთან და ანუ დამირეკეს, რომ აი ჩვენ გამოვცხადდით აქ და მოგზანდით და ხელი მოგვიწერეთ, რომ დააფიქსირეთ, რომ ამბილად გამოძახება რომ იყო, ჩვენ შევასრულეთ და მოვედით. მე არაფერს არ მოუწერე, იმიტომ რომ მე თვითონ მომიწია იმ კონფლიქტში ჩარევა და რაღაცნაირად მოგვარება და ერთი ორი მუშტი მეც მომხდა. ის ქალბატონი თავშვილებთან ერთად ჩემს სახლში შემოვიყვანე, მაგრამ ჩვენ ვცხოვრობთ რაღაც ისეთი ამერიკული ტიპის დასახლება ორსართულიანი სახლები და ჩემი სახლი იმათი სახლი ჩემს სახლი იმათი სახლი ჩემი სახლი და საკო მოშორებით არის და ჩემამდე ვიცხოვრობდნენ არამედ არ გამოვიდნენ საერთოდ რა და მე
მერე მეორე დღეს მოვაწყე ესეთი რაღაც საპროტესტო გამოვედი და ესე მეზობლებო გამოვდით და გამოვიყვანე და რაღაც ბევრმა თქვა ეს იგივე რომ აი ტელევიზორი ხოლმე ჩართული არ მოსმოდა ერთმა თქვა რომ ჩემი ქმარი კი აპირებ და გასწოს მაგრამ მე დავაკავე სახლში და ასე შემდეგ ცხადია უნდა მოხდეს საზოგადოების დამოკიდებულების ცვლილება მაგრამ მე ვფიქრობ ეს საკონსულტული პროცესია ზრდასრულ ადამიანს ძალიან რთულია რომ შეუწყვეტ ეს დამოკიდებულება თქოს მენტალური პრობლემა ზოგადად ქართველებს პოლიციაში დარეკვა ჩაშვება და ასე შემდეგ და მე ვფიქრობ სამწუხაროდ უკვე იმ ხალხს ვისაც აქვს ეს გაგება იმაძე მუშაობა სამწუხაროდ საკმაოდ რთული იქნება და მე ვიტყოდი შეიძლება ძალიან ცირე შედეგი გამოიღოს საჭიროა ახალთაობაზე მუშაობა იგივე განათლების მხრივ აი ეს რაღაც სტერიოტიპების დანგრევა ქალაბიჭა და ასე შემდეგ და ჩვენ ყველანი თუ შევიკრებით ასე თქვა ამ თემის გარშემო და თუ შევძლებთ რაღაცნაირად ეს სკოლებიდან ვე ბაგაბაღებიდან ვე რაღაც დავნერგოთ რაღაც მეთოდები შევიტანოთ ახალ სიახლეები ეს უფრო იქნება შედეგიანი ვიდრე იმ თაობაზე მუშაობა ვისაც უკვე ჩამოყალიბებული აქვს თავისი გაგება ასე თქვა და მაგრამ აი ბავშვის აღზრდაზე საუბრობდა ბაღიდან სკოლიდან უნდა დავიწყოთ და ამასთან დაკავშირებით დავუმატოთ ბაღიდან კი არ თუ აღზრდის მეთოდები მშობელმა უნდა იცოდეს როგორ აღზრდოს ბავშვი მე ფსიქოლოგიას სწავლობ და აი იმდენ განათლებას ვიღებ რომ აი ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებით რომ ფიქრობ აი ჯერს რა დროს ჩემი ანუ ჯერ რა დროს ჩემი დედა ბადო როდესაც გოგო ხდება 17 წლის ასაკში დედა აი ამ არა ბავშვი უნდა გაზარდოს რა ცნობიერ უნდა ჩამოუყალიბოს თავის შვილს და კონკრეტულად ახლა საქართველოში რაც ხდება ამ ბავშვის აღზრდასთან დაკავშირებით, გონ თქვენ ცისაუბრეთ წეფა, რომ ბიჭებს ზრდიან ღმერთება, თქოში მოუსმინე ჭოხონელიძის გაცხადებას, რომ ანუ მართლა რეალურად ბიჭებს ზრდიან ღმერთება და აი თქვენ თუ დააკვირდებით, როგორ განსხვავებულად გეკცევიან გოგოებს და ბიჭებს, ანუ თუნდაც ის რომ სახლში რჩება ბიჭი და გოგოს თუნდაც აღათხოვდეს, წავიდეს დედასთან, აი ეს არის, რომ ბიჭს აქვს ძალიან დიდი როლი. და ანუ შემდეგ ამის მერე იქცევა ის რომ მას შეძლო ნებისმიერ ამის განხორციელება ჩემს ერთ-ერთი მიზეზი ეს არის და მთავარ მიზეზი ანუ ყველა კონკრეტულ ანუ პოლიტიკაშიც იმაში სამართალშიც ანუ საზოგადოებაში ყველგან არის ძალიან დიდი პრობლემა მაგრამ მთავარია რა ფორმით უნდა მივდგეთ ამ პრობლემას როგორ გადაჭერთ და ჩემს ეს არის მთავარი საზოგადოების როლი ამაში და ჩვენც ახლა დღეს შეკრებიულები ვართ, იმიტომ რომ რამდენიმე კვირის წინ მოხდა ჩვენს ლექტორში ქალის მკვლელობა და ეს რაღაცა პერიოდის განმავლობაში ჩაცხრება და ამას უნდა ქონდეს ხანგრძლივი ხასიათი. ეს არ უნდა იყოს, რომ ახლა ჩვენც ხელგულზე რაღაც შეკრებიულები ვართ და ამის გამო ვაკწოთ ამ დისკუსიას. ამას უნდა ქონდეს ძალიან გრძელი ხასიათი, გრძელი ვადა, მადლობა. პირველ რიგში იმ გოგონას ნათქვამი უნდა გავაგრძელო, რომ სწორს ამბობს, როცა ამბობს, როცა რომ 17 წლის ასაკში გოგო არ უნდა გათხოვდეს. თუ ძალიან სიღრმეში ჩავალთ ნადრები ქორწინებარი, ყველაფერი ცუდის მომტანი, თუნდაც ის რომ ბავშვს ვერ აღზრდის. მინდა თქვა, რომ პოლიციის გადაწყვეტილება საერთოდ არაფერ შუაში არ არის ამ ფაქტის რეაგირებასთან დაკავშირებით, ვინაიდან საკანონმდებლო დონეზე არანაირი კანონმდებლობა არ გვაქვს, რომელიც მსგავს ადამიანებს ჩის და შესაბამისად ისინი ვერენაირ რეაგირებას ვერ მოახდენენ, როდესაც ადგილზე მიდიან და ძალადობის ფაქტს აღნიშნავენ. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრობლემა მე მგონია ის, რომ ქალებს არ აქვთ განათლება, არ მინდა ეხლა ცოტა სპანერად გაიგოთ, სოფლებში ძალიან ბევრი ქალია, რომლებიც არ იციან თუნდაც, აი რა უნდა გააკეთონ იმის მერე, როცა მოძალადე ქმარს დაშორდებიან, ძალადობა არ არის მხოლოდ ცემან, შეურაცხყოფის მიყენება, ბევრი სხვა რამ შეიძლება გამოვლინდეს. ვფიქრობ, რომ ყველაზე კარგი იქნება თუ სოფლებში ამ ქალების დასახმარებლად რაიმე სახის ტრეინინგები ჩატარდება, თუმცა მივაძლებთ იმ ინფორმაციას, რომ აი ოჯახიდან წამოსულები ცხოვრებას გააგრძელებენ, ჩვეულებრივად იცხოვრებენ სადმე ექნებათ დასაქმების საშუალება, განათლების მიღების საშუალება და მე ვფიქრობ, რომ არასდროს არ არის გვიანო რამე ისწავლო. პირველ რიგში ეს არის გასაკეთებელი, რომ მათ მიცეთ განათლება, შემდეგ საკანონმდებლო დონეზე მივიღოთ რაიმე ისეთი კანონმდებლობა ამ პრობლემას რომ მოაგვარებს და მოძალადე კაცი დარწმუნებული იქნება რომ თავის დანაშაულზე აგებს პასუხს და მე ვფიქრობ რომ
ai ქვენ აქ ვინც ხართ ახალგაზრდები ვინც არიან ყველას მე მგონია რომ ყველას ყავს სოფელში ვიღაც ვისთანაც გან გაიზარდეთ ან დაიბადეთ ან ვინმე ახლობელი ქვენს მეზობლებს რო უთხრათ რომ ბევრი რამე არსებობს ის ცხოვრებაში მარტო არ არიან თუნდაც მოძალად ექფრების გარო წამოვიდნენ მარტო არ დარჩებიან და აქ ცხოვრების უფლება ისე როგორც მე თქვენ და სხვა რეალიზებულ ადამიანებს მე ვფიქრობ რომ ეს უნდა გავაკეთოთ მადლობა, ნინა როდანაია, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის ლექტორი. როგორც ყველა მეც ხარ შეწუნებული ამ ფაქტით და რა შეიძლება თქვა, შესანიშნავად იყო რეზუმირებული შეხვედრის მსვლელობა, რომელსაც მე სამწუხაროდ არ გაგვდით. და პირველ რიგში რაც მე ველოდებოდი, ეს იყო ძალიან მკაცრი განცხადება, კონკრეტული მესიჯი უკვე მართველებისგან ან პოლიტიკოსებისგან. ეს იყო აუცილებელი ეს პირველ რიგში ეს უნდა გაკეთებულიყო. რაც შეეხება იმას, რომ ის მივა ჩვენი საზოგადოება იქამდე, რომ განიწმინდეს აი სტერეოტიპებისგან და რაღაცა ფორმულებისგან, რომელშიც ჩვენ ასე ძალადობრივად ყველა ერთად ხვდებით ხოლმე, აი აღზრდიდან შეუძლებელია ვერ წარმოიდგინოთ, როგორც არ უნდა გაზარდო შვილი, მე ბიჭი მყავს 13 წელს, როგორც არ უნდა გაზარდო, როგორი დედაც შენ არ უნდა იყო, შენზე ეს არ არის დამოკიდებული. როგორ ხდება ის ამ ფორმულებში და როგორ იმართება მე ამ ფორმულებით. ეს არის საოცრად ესეთი მექანიზმი ძალადობრივი. ხა როგორ მოახერხებ ჩვენ ამ ფორმულებისგან გაწმენდეს ჩვენი კულტურის ენობრივი რაღაცა ფორმულებისგან, ზღაპრებისგან, მოთხრობებისგან, ლექსებისგან, ჩახედეთ რა ხდება ქართულ ლიტერატურაში, ხო? ყველაფერი არის აბსოლუტურად ძალადობრივი. ეს არის ძალიან ხანგრძლივი პროცესი, ხო? ხა მე ცოტა იმედიანად კი მინდა ვიყო, მაგრამ ამას ძალიან დიდი დრო უნდა. პირველი რაც უნდა იყოს მოთხოვნილი, ეს იყოს ადეკვატური რეაგირება მსგავს ფაქტებზე, ძალიან კაცრი და ძალიან ესეთი სანახაობრივი შეიძლება ითქვას. ყველა უნდა დაინახოს, რომ ეს არ გაუვათ და ეს არ გამოვა და დღეს არ არის ის შუა საუკუნეები, სადაც ქალებს წავდნენ იმის გამო, რომ ჯადოქრები და კუდიანები იყვნენ. ჩვენ არ გამოგვივლია ეს ასე წავე და შუა საუკუნეები და ისეთი განცდამოქრო ეხლა ვართ აი ამ თემა ევროპამ გაიარა ეს პროცესი და ჩვენ ეხლა ვართ აი ამ პროცესში და ამ ქალებს რაღაცა ზედმეტი ტვირთივით ვიცილებთ. ყველაფერი დევს ისე და ისე და ისე ამ კულტურულ ფორმულის წიაღში, რომ ყველაფერი შეიძლება მამაკაცის გარდა განიხილო როგორც საკუთრება და მე ამ საკუთრებას მოექცევი როგორც გინდა. ყველაფერი ის, რაც რა გზებით იყო დასახული, თქვათ იქ პოლიციის გადამზადება თუ მასწავლებლების გადამზადება თუ ასე შემდეგ, ყველა არის კარგი, მაგრამ პირველი რაც უნდა ნახოს ყველა მოქალაქემ საქართველოში, ეს არის ის, რომ ამის გამო ისჯებიან ძალიან კაცრად. ეს მუშაობს საწყის ეტაპზე, ამას მე რომ უნდა წამოეწიოს უამრავი სხვა პროექტი, რომელიც და ყველა სამართლიანი და ყველა კარგი იყო. მადლობა. მე მინდა რომ ახლა გთხოვოთ კონკრეტულად ეს სივრცე პარასკევობით თქვენი აზრით, გარდა იმისა, რომ თქვათ ლექციები შეიძლება ჩატარდეს, რა შეიძლება ასევე გაკეთდეს. და თუ რამ ძალიან ბევრი თემა რეალურად წინა შეხვედრაზეც გამოჩნდა, რომელიც საინტერესოა, ეხლაც ბევრი რაღაც გამოჩნდა, ძალიან მომეწონა, თუნდაც მშობლების აღზრდის მეთოდებზე შეიძლება მართლა საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად იმდენად ვართ ჩვენ თვითონ ამ კულტურული სტიგმების და იდეების ქვეშ, გავლენის ქვეშ, რომ ჩვენ თვითონაც ზოგჯერ ვერ ვამჩნევთ ის ადამიანები, რომლებიც ვცდილობთ რომ რაღაც შევცვალოთ, ვერ ვამჩნევთ როგორ მაინც ვაძლიერებთ და ვნერგავთ ამ ჩვენ კულტურულ ნორმებს. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი იდეა, მაგრამ ამის გარდა თუ გინდათ რამის დამატება ამ შეხვედრებზე, რა როგორ წარმოგიდგენიათ თქვენ, რა შეიძლება რომ გავაკეთოთ, რომ გაითვალისწინოთ ასევე ის გამოცდილება, რაც გაქვთ ამ სხვადასხვა ტიპის შეხვედრებზე, რა მინუსები და რისი გაუმჯობესება შეიძლება თქვენი აზრით. იმისთვის რომ უფრო პროდუქტიული იყოს
და რეალურად ემსახურებოდეს იმ მიზანს, რაზეც დღეს ჩვენ ვაპარაკობთ. Რომ ჩვენ საზოგადოებაში არამხოლოდ შევცვალოთ აზრი და დამოკიდებულება, არამედ კონკრეტულად ვებრძოლოთ ქალზე ძალადობას. Თავსები ის გოგონა ამბობდა, რომ მშობლების აღზრდა, მშობლებს ტრენინგები უნდა ჩაუტაროთ, მაგრამ ჩემთვის ეს საქართველოში არ იქნება გამართლებული კი არა და შესაძლებელი, იმიტომ რომ მშობელს რო ვკითხო, თავის შვილის და ზოგადად შვილის აღზრდა ძალიან კარგად იცის. ესე იგი, ჩემ აზრით რაც შეიძლება მოგვარდეს ეს. თავარი არის ძალიან გაშუქებადი იყოს აი ეს პრობლემა, ამართალი არ ხდებოდეს ამ ადამიანებს ადეკვატური დასჯა და თავარი არის რომ ყოველდღურად შეხვდებოდეს აი ეს პრობლემა რაც არის, ძალიან დიდი დოზით იყოს სატელევიზიო არხებზე გაშვებული. და ანუ ეს არის ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი ჩემ აზრით რაც უნდა გადაიდგას ამ პრობლემასთან დაკავშირებით. მაშინ ანუ მაგაზრს გავყვები და ესეთი კითხვა მაქვს, იმიტომ რომ რეალურად ჩემი კითხვა არის კონკრეტულად ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში პარასკევობით რა შეიძლება გაკეთდეს, რომ ასე თქვა წვლილი შევიტანოთ იმ ადამიანებმა, ვინც აქ შევიკრიბებით ამ პროცესში. და ანუ ჩემი კითხვა იქნება, რომ ჩემი აზრია და ძალიან ბევრი ფიქრობს, რომ ამ ტიპის შეხვედრების პრობლემა არის ის, რომ მოდიან დაინტერესებული ადამიანები. ის ადამიანები, რომლებსაც ისედაც უნდათ რაღაც წვლილება, აი არა, არ არის ცოტანი, უბრალოდ საფრთხე ძალიან სწრაფად დაიგეგმა დღევანდელი შეხვედრა, თორე ნამდვილად წინა შეხვედრაზე რომ ყოფილიყავით, უბრალოდ არ ეტეოდნენ ოთახში. ან ნამდვილად ძალიან ბევრია დაინტერესებული, მაგრამ არასაკმარისი. და თანაც ან პრობლემა ეგ არის, რომ კი ამ ვინც აქ ეტევა გასაგებია, მოვლენ, მაგრამ როგორ შეიძლება რომ უფრო ეფექტური იყოს და უფრო დიდ საზოგადოებას შევხოთ, მე არ გულისხმობ მაინც და მაინც საქართველოს, მაინც პატარა ოთახია იმისთვის, რომ თუმცა რა ვიცი, თუ გაქვთ რამე კონკრეტული იდეა, ესეც შეიძლება, თუმდაც ილიას უნივერსიტეტის სტუდენტებს რომ ვიფიქროთ. მე მაქვს იდეა ერთი. კონკრეტული პარასკევისთვის შეიძლება ერთი კონკრეტული თემა, რომელზედაც კომპეტენტური ადამიანი გააკეთებს თავის მოხსენებას. აი შეიძლება იყოს რომელიმე პარლამენტის ჩვენი პარლამენტის რომელიმე წარმომადგენელი ქალი ან თუნდაც პოლიტიკოსების მეუღლეები, მაგალითად მარგველაშვილის მეუღლე მაკაჩიჩუა, ის იყო კულერის მონოლოგები, დიდი სიამოვნებით მიიღო მონაწილეობა და არ მგონია მას ქაოს პროექტებში მონაწილეობაზე უარი თქვას. გარდა ამისა შეიძლება ილიას უნივერსიტეტის ლექტორებმა თუნდაც საზოგადოებას რომ მიმართონ, ეს კიდე პლუს დამატებით, ანუ საჯარო ლექციის შემდეგ კონკრეტული ადამიანები რომ მიმართავდეს საზოგადოებას და ვრცელდებოდეს ეს სადღაც და გასდეს ილიას უნივერსიტეტის და დაინტერესებული ადამიანების ფარგლებს. ჩვენ ვისაუბრეთ დღეს ამ თემაზე, ესე იგი ჩვენ ვართ ფსიქოლოგიის სტუდენტების გაერთიანება, რომლებმაც გადავწყვიტეთ ამ თემასთან დაკავშირებით რაღაც კონკრეტული აქტივობები და კონკრეტული პროექტი გვაქვს. კერძოდ ის, რომ აი ძალიან გამიხარდა, რომ ზედა ემთხვა პარასკევი დღე გამოიყო ამასთან დაკავშირებით და რაში მდგომარეობს ახლა ეს პროექტი. ესე იგი, ჩვენ გვაქვს დაგეგმილი, ნუ თითქმის იგივე, რაც აკუკოთ თქვით, კვირაში ერთხელ მოვიწვიოთ სტუმარი სხვადასხვა სფეროდან. ესენი იქნებიან ჩვენივე უნივერსიტეტის პროფესორები, ესენი იქნებიან იურისტები, უფლებადამცველები რელიგიური სფეროდან, თუმცა ჯერჯერობით ვერ დავითანხმე სამთოთ მოთხოვს ვესაუბრეთ და ჯერჯერობით ვერ მომძებნეთ ისეთი, ვინც მოვა და ისაუბრებს ამ თემაზე სამწუხაროდ, მაგრამ ვიმეც არ უკარგავთ და ვისაუბრებთ, ანუ ჩატარდება ლექცია საჯარო ყველასთვის, ვისაც პრომი იქნება და დამპირდნენ ჩვენი უნივერსიტეტის ლექტორები, რომ ამას ლექციაზე გააჟღერებენ ამ ივენტის შესახებ. ნუ არ მოთხოვენ, ახლა ვერ მოთხოვენ, მაგრამ
ცხოვენ რომ დაესწრონ და მაქსიმალურად მიიღონ მონაწილეობა. Ეს კონკრეტული ლექცია იქნება სამნაწილიანი, ჩვენ ვფიქრობთ პირველ ნაწილში საუბრობთ მოწვეული სტუმარი, მეორე ნაწილში ექნებათ რამდენიმე სტუდენტს ექნება საშუალება უკვე წინასწარ მომზადებული მოხსენება გააკეთოს და მესამე ნაწილი იქნება უკვე დისკუსია. Ეს ერთი, რაც უკვე დაგეგმილი გვაქვს ჩვენ და აი ამ პარასკევობის ციკლს ჩავერთვებით. Და მეორე რაც შეეხება რა შეიძლება კიდევ გაკეთდეს, ისე ჩვენი ჯგუფი ვფიქრობთ და გეგმავთ ასე კვლევების ჩატარებას. ეს კვლევები იქნება ამ გენდერულ თანასწორობაზე. კერძოდ იქნება დაწყებით კლასებში ჩატარებული და სამწუხაროდ რაღაცნაირად წინასწარ უკვე ვიცით როგორ შედეგები იქნება და სწორედ ეს შედეგები შეიძლება იყოს ამ შედეგ ჩვენი იარაღი, ასე ვთქვათ, რომ საზოგადოებას მივმართოთ, რომ აი დაწყებითი სკოლის ბავშვებს აქვთ ასეთი შეხედულება, ასეთი აზრი გენდერულობასთან დაკავშირებით და რაც უფრო მეტი იქნება, ასეთი კრება, ანუ ფაქტის სახით ყველა ფიქრობს, ასე გონია, მაგრამ უკვე ფაქტი რომ დაიდება, ეს უკვე სხვანაირი აღსაქმელია საზოგადოებისთვის და ამიტომ თუ ბევრი ჩაერთვებით ამ კვლევებში სხვადასხვანაირი ტიპის ძალიან კარგი იქნება. რომ ახალ გამოსახულებას თქვა. აა პირველ რიგში სამწუხაროა რომ მხოლოდ კადეტონები მრავლესობა ეს არ იქნება, ხო ფართ ხართ. აა სასრული იქნება რომ მეტი ვიღოთ ამ როგორც კესის სხვანაირად ამ გონდა რომ მოს რამეშულოს. ან კონკრეტულად იდეას რა შეეხება ვფიქრობ რომ ზოგადად მსჯელობა ანუ სხვა თემაზე არ იქნება რაღაც შედეგის მომტანი უნდა იყოს თუნდაც ვიდეო მასალა არის რომ იქნება ამ თემატიკასთან დაკავშირებით უნდა იყოს ნაჩვენები აბსოლუტ ან და უნდა იყოს ამ ვიდეო მასალაზე განხილვა თქო კონკრეტულად ან რაღაც სტატია ან რაღაც გავსი კონკრეტული მასალა რაზეც იქნება შემდეგ უფრო კონკრეტულად და უფრო სისტემატურად ასე ვთქვათ ან ამას მოკლე ფილმების ჩვენი და რაღაც გავს შეიძლება იყოს ჩართული. დიდი კაბატა სტუდენტი. ახლა ფილმების სიტია მე ძალიან კარგია. მე როგორც ადამიანი, რომელსაც სულ ტექსტებთან აქვს საქმე, იქნებ თქვა რაღაც შესაძლებელი იყოს, რომ რაღაც კონკრეტულ ტექსტებზე იმუშაონ სტუდენტებმა განსაკუთრებით, საიდანაც საერთოდ გამოვავლენ რაღაცა ცალადობრივი ენას ან რაღაც აი იმ კლიშეებს, რომელიც გვაქვს და ეს უფრო ისეთ თვალსაჩინო შეიძლება ამის მერე გახდეს, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ადამიანები ისეთ ზღაპრებს ყვებით, ან ისეთ ამბებს უყვებით ამ ჩვენ შულებს, რომ სულაც არ ვიცით იქ რა დევს და როგორ დევს და ეს მე მგონი ძალიან კარგი აი რაღაც ვორკშოპის ფორმა თუ ექნება ამას მე მგონი ძალიან სასარგებლო შეიძლება იყოს და მე რაღაც ეს გამოქვეყნდება, მექნება ამას პრეზენტაცია და ანუ გავრცელდება უფრო შორს, ვიდრე ეს თქვა აქ ეს ლოკალური სივრცე შეიძლება იყოს. მე მგონი ეს ძალიან სასარგებლო ამბავია ქართული კულტურისთვის. ანუ საინტერესო იქნებოდა თავად ილიონის სტუდენტების აზრი ამ თემასთან დაკავშირებით და ილიონის სტუდენტები მოამზადებდნენ პრეზენტაციებს და მათი აზრის გაგება შესაძლებელი იქნებოდა ამ თემასთან დაკავშირებით და თვითონ სტუდენტები თუ ჩაერთვებოდნენ და არამხოლოდ ეს კომპეტენტური პირები ან ლექტორები და სტუდენტებს ასაც გავიგებდით. მე მგონი შეგვიძლია დღევანდელი შეხვედრა დავასრულოთ, თქვენი აზრები ყველაფერი ჩავიწერეთ და ძალიან მოხარული ვიქნები თუ თქვენს ან ილიას უნივერსიტეტის სტუდენტები ხართ, ხო? არა, ნუ ილიას უნივერსიტეტის სტუდენტები მაქსიმალურად თუ ჩაერთვებით და ნებისმიერი სხვა ადამიანის, ვინც დაინტერესებული ამ თემით, რამე ფორმით თუ შეგიძლიათ და გინდათ რომ ჩაერთოთ ამ მეებში შეხვედრებში, ბოლო სლაიდი რო ჩავხვდოთ, ან ყოველთვის შეგიძლიათ რომ მომართოთ მე და ასევე
infoze mi ანუ აქ მეილებიც არის, სადაც შეგიძლიათ მოგწეროთ. ჩვენ ილიას უნივერსიტეტში დავსხდებით, კიდევ ერთხელ გადავხედავთ თქვენ იდეებს, იმ თემებს, რომელიც მუდმივად ტრიალებს, როდესაც საუბრობთ ოჯახურ ძალადობაზე, ქალზე ძალადობაზე და ფემიციდზე და ვეცდებით, რომ დავგეგმოთ მაქსიმალურად საინტერესო ლექციების ციკლი, ასევე თუ შეძლებთ სხვადასხვა ტიპის შეხვედრები იმისთვის, რომ ეს იდეები, რომელიც თქვენ გაქვთ, მაქსიმალურად განხორციელდეს. Да, როგორც უკვე ვთქვი, თუ ვიმეს ჩართვა ენდომება ამ იმეებში, აუცილებლად გექნებათ ამის საშუალება. წინასწარ გექნებათ ინფორმაცია, რა იგეგმება და შესაბამისად შეგეძლებათ, რომ უკვე უფრო კონკრეტული ქმედებები, ანუ უბრალოდ არ მოხვიდეთ და დაესწროთ, არამედ მზად იყოთ ამ თუ იმ შეხვედრისთვის და იმედი მაქვს, რომ საინტერესო იქნება. მეც გეთანხმებით, რომ მნიშვნელოვანია, რომ ეს არ იყოს ერთჯერადი და ზუსტად ამ შეხვედრების მიზანი არის ის, რომ დროში ხანგრძლივი იყოს და რომ ეს თემა არ მიჩუმდეს და არ დარჩეს მხოლოდ იმ მომენტში ბრაზის ან სასოწარკვეთის გამოხატულებით. Ძალიან დიდი მადლობა მოსვლისთვის.